რა არის შავი მაგია? შავი მაგია არის სხვა ადამიანის ნებელობაში, ცხოვრებაში ჩარევა, განზრახული ჩარევა მისი სურვილის წინააღმდეგ. ანუ, როდესაც გინდა, რომ ადამიანმა შენზე იქორწინოს, ან ადამიანმა რაღაცა შენთვის გააკეთოს, ან ადამიანმა რაღაც გააკეთოს. ანუ, ის თვითონ არ ფიქრობს, არ უნდა ამის გაკეთება და შენ რაღაცნაირად ერევი და აიძულებ მას რაღაცა სხვადასხვა ფსიქოლოგიური ინსტრუმენტები, NLP ინსტრუმენტებით თუ რაღაცა ენერგეტიკული, ჯადოშკური ინსტრუმენტებით ერევი მის ცხოვრებაში, მის გადაწყვეტილებაში და მის ქმედებაში, ეს არის შავი მაგია. და თუნდაც მიხვიდე, არ ვიცი, ეკლესიაში და ილოცო, რომ გინდა თუ არა ვასოს, თუნდაც არ უნდოდე, მაგრამ ვასო ცოლად მომიყვანოსო, ესეც კი შავი მაგია. ჩვენ ადამიანებს შეგვიძლია რომ ვილოცოთ, ძალისხმევა გავიხოთ, განვიზრახოთ მხოლოდ ჩვენს ცხოვრებაზე, ჩვენს ქმედებებზე, ჩვენს გადაწყვეტილებებზე. სხვის ცხოვრებაში ასეთი დაუკითხავი ჩარევა არის შავი მაგია. იცოდეთ ეს.